ბატონებოდა ქალბატონებო, დღეს მე ბედნიერი ადამიანი ვარ. ფაქტორია შეიძლება ითქვას, რომ აი მარტო არ ვარ სტუდიაში. აი ძალიან ხშირია ხოლმე ჩვენთან, ხშირია კი ყოველ ორ შაბათს ჩვენთან სტუმრები არიან, მაგრამ დღეს რაღაცა უფრო ამაყად ვარ და უფრო თამამად ვარ. ხოლო და მხოლოდ იმიტომ, რომ ფაქტორია ჩემი ოჯახის წევრები არიან ჩვენთან სტუმრად, ჩემი მეგობრები და უნიჭიერესი მსახიობი ყველასათვის ცნობილი არტისტები, ანა ქურდუბაძე და ჩემი არჩილ სოლოღაშვილი. როგორ ახარ კეთილო ხალხო? კარგად, მადლობა მოწვევისთვის. როგორ ხარ? მესმოგესალმები. რა მიესალმები რა იქ? გამარჯობა. და მსმენელსაც მივესალმები პირველ რიგში. კეთილი და პატიოსანი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ასე დატვირთული ამბებიდან ერთიც მეორეც რომ შეეცადეთ, რომ როგორმე ჩვენთან ჩვენამდე მოსულიყავით. ვერ ჩვენ გეტყოდით უარს და ვერ ჩვენს მსმენელს. შესაბამისად, როგორ შევძლებთ მოვარდით და მე ახლა არც მენელს გაუკვირდება, რომ უნდა გავარდეთ. თუმცა მანამდე დრო გვაქვს. აბა, დრო გვაქვს ნამდვილად, ზუსტად 1:09 საათი. ვაკდრო. ეხა მითხარით, როგორ მე აი პირველ თქვენს ლაივს რო უყურე, ერთად რო იმღერეთ. ხო. რომელ ერთ. რომელ ისე რა ძალიან იმდენად მრავალი იყო, რომ მეტი რა შეიძლება, მაგრამ აი რა ვიცი, აი ორი ეს ერთად აგუგუნებული ხმა, აი ძალიან ლამაზად მოდიოდა და ახლა არჩილს არ ეწინება და მე ანას ვეძახი მუსკომედიის ბულბულს. არის, არ მეწინება ნამდვილად, ანა არის. ხო. ხო. არა მარტო მუსკომედიის მუსიკისა და რამის რეალს, არამედ ზოგადად ანა არის ბულბული. ნამდვილად, ნამდვილად, ხო და რა ვიცი, მე ამაყი ვარ ამით. მითხარი, აი როგორ აი როგორ მოხდა თქვენ ჯერზე მეგობრობა? შენ კარგი გიკვირდება და არც დარწმუნებული ვარ მსმენელს, რომ მიგვიწვია მაიამ თემაი სა პროფილში, გადაცემა პროფილში და თემა იყო მეგობრები და ხომ არ გვიმღერებდით რამესო? რა ვიცი, მე თქვი მოვიფიქრებთ, ხო? და ესე ანჩკას კითხე, რა შეიძლება მიმღეროთ რაღაც და ხა უთარამიშვილს რო ფანტასტიკური სიმღერები აქვს, ეს არავის არ გვიკვირს. თუმცა ინსპირაცია ის, რომ ეს სიმღერა ხომ არ გვემღერა, ჩემთვის იყო გიგი ადამაშვილის მიერ შესრულებული. ანუ მან თითქოს თავიდან დამანახა, თავიდან მომასმენინა და თან მიყვარს ძალიან გიგის ნამღერი ზოგადად და მე გადავწყვეტ, რომ ორხმაში არც ქონდა მოსმენილი ეს სიმღერა. სიმართლე გითხრა, ანჩკას უთხარი და ესე რაღაცნაირად გამოგვივიდა, რა ვიცი, როგორ გამოგვივიდა, არ ვიცი. მაგრად. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თუმცა მაქსიმღერას თქვენ მსმენელსაც შეუსრულებთ დღეს. აუცილებლად შეუსრულებთ მაქსიმღერას. ანა, აი რამდენად რთულია თან უკრავ, თან მღერი, თან იცი რა, ხო, აი გეტყვი ახლა. მე პირადად ესე ვარ, როცა ვუკრავ, ცოტა დისკომფორტი. დისკომფორტი კი არ მაქვს, ბევრად მირჩენია, როცა სხვა უკრავს და მე უმხრები. შენ უფრო მეტი ლავირების საშუალება. რა თქმა უნდა, და უფრო თავისუფლად გრძნობ თავს, მაგრამ გიტარა ამასთანავე ამის მიუხედავად მაინც ძალიან მიყვარს და მიყვარს რა, თან დაკვრა, თან სიმღერა ძალიან მიყვარს. ისეთი მე გიტარე გოგო. ანუ არ თქას არ შეულია ისე. კარგი, ისეთი ქალაქელი. აი ქალაქელი მე გიტარე გოგო. ხდება, იხდეს, იცის რაც მთავარია და თან კარგათაც გამოსდის. თუმცა ის დისკომფორტი ხა შე რაც კითხე მე მესმის ანასი, რომ როცა უკრავ და თამღერი, ორმაგი პასუხისგებლობაა. აბსოლუტურად. ყოფილა ხოლმე შემთხვევა თვით გიორგი ყველაშვილს ახლა. აი მე მაგათაც გიждები გიორგი რო უკრავს და მე მღერი. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი კომფორტი. უნდა მოგვეწვია დღეს გიორგის დაეკრა. ჩვენ გვემახერება. არა, ეს ძალიან მაგარი იყო, ძალიან მაგარია, როცა აი არჩილის დადგმულ სპექტაკლში რო გიორგი უცებ მღერი და შენ რო უკრავ და შენ რო იწებს სიმღერას, გინდა სახეზე ეტყობა იმასაც რო ნერვიულობს, მაგრამ ნუ მაინც